სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის ვიზიტი მესტიაში ლევან ყიფიანი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის, მრავალგზის ჩემპიონის ალპინიზმსა და კლდეზე ცოცვაში მიხეილ ხერგიანის საერთაშორისო მემორიალურ ტურნირს დაესწრო. შეჯიბრი მესტიაში 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ტურნირზე ქვეყნის 50 საუკეთესო სპორტსმენი მონაწილეობდა. მესტიაში იმყოფებოდნენ ასევე აზერბაიჯანის, სომხეთის და პოლონეთის წარმომადგენლები. ტურნირი საქართველოს მეკალტეურთა ფედერაციის, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს და მესტიის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ორგანიზებით გაიმართა. ეს არის საერთაშორისო ტურნირი, რომელშიც მიიღო მონაწილეობა ჩვენმა მეზობელმა ქვეყნებმა, სომხეთმა, აზერბაიჯანმა, ასევე იყო პოლონეთიდანაც დელეგაცია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა სპორტსმენებმა ძალიან კაი შედეგებიც აჩვენეს და მე მგონი ეს შეჯიბრება ხელს შეუწყობს ამ სპორტის განვითარებას საერთოდ საქართველოში. გამოვლინდნენ ჩემპიონები, გამოვლინდნენ პრიზიორები, დაჯილდოვდებიან ფულადი პრიზებით, დაჯილდოვდებიან ფასიანი საჩუქრებით. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ადგილობრივ მუნიციპალიტეტს მესტიის გვერდში დგომისათვის და მხარდაჭერის. ალვაბრის არალეგალური სტამბის ისტორია და დღემდე უცნობი დეტალები კომუნისტური რეჟიმის.